სახალხო პარტიის, ევროპის სახალხო პარტიის, ასე ვთქვათ, განცხადებიდან იკვეთება, რომ თუ საქართველოს მიიღებდა უვიზო რეჟიმს არჩევნებამდე, ეს რომ განამტკიცებდა მმართველ პარტიას და მის ავტორიტეტს, ეს იყო მთავარი წინააღმდეგობა ამ პროცესისათვის, რომ არ მისულიყო ეს არჩევნებამდე. ანუ ოცნებასთან, როგორც არჩეულ ხელისუფლებასთან დაპირისპირებაში ინსტრუმენტად იქნა გამოყენებული ქვეყნის და მოსახლეობის გეოსტრატეგიული მისწრაფებები. რაც შეეხება, ახლა გადავდივართ უკვე 14 აპრილზე, ეს არის ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის სხდომა. ანუ როგორც ვთქვით, ასოცირების საბჭოზე მთავრობა და ევროკომისია ხვდება ერთმანეთს. ასოცირების საპარლამენტო კომიტეტზე ერთმანეთს ხვდება ერთის მხრივ საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლობა, სადაც არიან როგორც მმართველი, ისე ოპოზიციური პარტიის წევრები და მეორეს მხრივ ევროპარლამენტარები ყველა პარტიიდან. ანუ იმართება 14 აპრილს შეხვედრა, სადაც ბოდიში რომელი წელია რომ დააზუსტოთ? 2016 წლის 14 აპრილს. ანუ დეკემბერში, 15 წლის დეკემბერს ევროკომისიამ უკვე თქვა, რომ პირობები აღარ არსებობს იმისთვის, რომ საქართველოს ეთქვას უარი უვიზო მიმოსვლაზე. ამის შემდგომ საპარლამენტო განზომილებამაც უნდა მიიღოს მსგავსი გადაწყვეტილება და ეს საბოლოო ჯამში გადავიდეს ევროპის საბჭოსთან, რომელიც ასე ვთქვათ, ბეჭედს დაასვამს ამ გადაწყვეტილებას. და ეხლა გადავდივართ უკვე საპარლამენტო განზომილებაში ამ პროცესის და ქალბატონ თიას ემახსოვრება, იმიტომ რომ იქ მომხსენებლებად ვიყავით იუსტიციის მინისტრი, იყო საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე და რეინტეგრაციის და ევროინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრები ვიყავით. სადაც ეს პროგრესი გავაცანეთ, განიხილეს ევროკომისიის ეს გადაწყვეტილება და ამის შემდგომ გაიმართა დისკუსია, დებატები და მიიღება გადაწყვეტილება, რეკომენდაცია, რომ საქართველოს მიიღოს უვიზო მიმოსვლა ევროპასთან და ამ რეკომენდაციას, ამ დებატების დროს კენჭისყრისას მხარი არ დაუჭირა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა. აქ წარმოდგენილი იყვნენ ორი წევრით, გიორგი კანდელაკი და ტარიელ ლონდარიძე, ასევე არ დაუჭირა მხარი ევროპის სახალხო პარტიის რამდენიმე წევრმა, სარიუშ ვოლსკი, მახსოვს ნამდვილად, ალდეს რამდენიმე წევრმა.